სახელმწიფო სახსრების საარჩევნო მიზნით ხარჯვა ანგარიში ამ სახელწოდებით დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წარმოადგინა. Როგორც ანგარიში აღნიშნული 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზმა გამოავლინა სისტემური ხარვეზები, რომლებიც სახელმწიფოს ფინანსების საარჩევნოდ გამოყენებას ასახავს. კვლევის შედეგად გაირკვა, რომ ასეთი ტიპის ხარჯები სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამას, პროფესიული განათლების 1000 ლარიანი ვაუჩერების დარიგებას და პენსიების 25%-იან გაზრდასთან არის დაკავშირებული. ჩვენ გამომავლინეთ ტენდენცია, რომ საარჩევნო წლებში გარკვეული ტიპის ხარჯები განსაკუთრებით იზრდება. Და ეს ხარჯები ძირითადად მოიცავს სოციალური დახმარებების ხარჯებს, სპორტისა და კულტურულ ღონისძიებებზე დასახარჯ ხარჯებს. ამგვარი ცვლილებები ჩვენ გვაფიქრებინებს იმას, რომ ბიუჯეტის გამოყენება ხდება საარჩევნო მიზნებისთვის და ეს მომგებიანია მხოლოდ ერთი პარტიისთვის, იმ პარტიისთვის, რომელიც ხელისუფლებაში იმყოფება. შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის წინა საარჩევნოდ გახარჯული თანხა და ინიცირებული პროგრამა და ეს ნამდვილად არ არის მიზანშეწონილი, რადგანაც ამ შემთხვევაში ოპონენტი პარტიები არაკონკურენტულ მდგომარეობაში ვარდებიან.